გიორგობის დღესასწაულზე ლახამულის უძველესი ოთხთავი რესტავრაციის შემდეგ სვანეთს დაუბრუნდა. სახარება სოფელ ლახამულის ხიდის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში მიაბრძანეს. Уникалური ხელნაწერის რესტავრაციაზე ეროვნულ არქივში 18 თვის განმავლობაში მუშაობდნენ. Როგორც ცნობილია, აღდგა სახარების ეტრატის ფურცლები, რომლებზეც დატანილია სხვადასხვა შინაარსის 22 მინაწერი. ოთხთავის გვერდები დარბილდა, მოშორდა მიწის ნაწილაკები და სანთლის ნაღვენთები, აიკინძა ძველი წესით და ტყავის ყდაში მოთავსდა. დღეს ის დღეა სვანეთში, როდესაც სახელმწიფო აბრუნებს ლახამულის თემში საუკუნოვან სახარებას, რომელსაც ეს ხეობა საუკუნეების მანძილზე არ დაუტოვებია და სწორედ აქაურების ძალისხმევით იქნა დღემდე შემონახული. თუმცა მას ჭირდებოდა რესტავრაცია და ათეული წლების მანძილზე არსებობდა დიდი და ღრმა უნდობლობა თემსა და სახელმწიფო სხვადასხვა წარმომადგენელს შორის, სხვადასხვა პოლიტიკურ ხელისუფლებებს შორის და ეს უნდობლობა დაიძლია 2020 წლის მაისში, როდესაც იუსტიციის სამინისტრომ ლახამულის თემთან ადგილობრივი ხელისუფლებისა და დეპუტაციის მხარდაჭერითა და ჩართულობით შევძელით ხელი მოგვეწერა აქტისათვის და ჩვენ მათ დავპირდით, რომ 18 თვის განმავლობაში რესტავრაცია ჩატარდებოდა ეროვნულ არქივში და მას ჩვენ ხეობაში დავაბრუნებდით. დღეს ბრუნდება, ჩამობრძანდა სახარება რესტავრირებული სახით და ლახამულის წმინდა გიორგის ეკლესიაში მან კვლავ დაიდო ბინა. დიდი მადლობა ნდობისთვის, ყველა აქაურს, აქაურმა ცხოვრებლებს, უხუცესებს და აღსანიშნავია, რომ დღეს ჩვენ შევიტყვეთ, რომ ლახამულის თემის მაგალითს აპირებენ მისდიონ სვანურმა სხვა სოფლებმაც და არ არის გამორიცხული, რომ ძალიან მალე ეროვნულ არქივში ერთ-ერთი სვანური სოფლის ტაძარში დაბრძანებულმა ასევე მე-11 საუკუნის სახარებამაც გაიაროს რესტავრაციის პროცესი და კვლავ დაუბრუნდეს სვანეთს. ბედნიერი დღე გაგვითენდა დღეს ლახამულას და ლახამულებს. დღევანდელობაში რო არის აი მთავრობასთან და ხალხსა მთავრობას შორის ნდობა და აი ნდობის გამოც მოხდა ეს, ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი, არის პირველი წელიწად ნახევარი რო ბრძანდებოდა, ეს არ მომხდარა, ესე იგი აი ისტორიაში არ მომხდარა, ახლა რაც იყო რო თბილისში ბრძანდებოდა ეს შენა ჩვენი ლახამულის წმინდა გიორგის ოთხთავი ეს და მოკლედ უღრმესი მადლობა ყველას.